მოგესალმებით მეგობრებო, მე ლადო ვარ, ეს ჩემი არქია YouTube-ზე. გთავაზობთ მორიგ ვიდეოს უძრავი ქონების გაყიდვის შესახებ. მე ახლა ვიმყოფები ზედა სამგორის ტერიტორიაზე, ეგრეთ წოდებულ მეტრომშენის დასაწყისში. ეს არის დასაწყისი. მეტროდან ამოვედი ავზომე სპეციალურად, დაახლოებით 5-7 წუთი უნდა ზედა სამგორიდან აი ამ სახლამდე რომ ამოხვიდეთ ფეხით. აი ეს არის ჩემი ახლა სათქმელი, რაც გითხრათ მეგობრებო, შემოვედი ახლა აი ამ სახლში, ძალიან ახლოს არის მეტროს, როგორც გიმეორებთ. აი ესეთი ორსართულიანი, პირველი სართული, მეორე სართული ბელეტაჟია, როგორც ხედავთ, ბელეტაჟია და ქვედა სართულიც არის გადაკეთებული სახლებად, რომელიც არის გაქირავებული. აი ახლა მე მოვაახლოებ ახლა ვიდეოს, აი ერთი სახლი, აი ეს პირველ სართულზე, ესაც გაქირავებულია, აი ამას გაჩვენებთ. აი ამ კიბის ქვეშაც სახლია, ესაც გაქირავებულია. ამას მე მეტყვი გიხსენეთ მეგობრებო, რომ სახლის ყიდვის შემთხვევაში შეიძლება დამატებითი შემოსავალი ქონდეთ გაქირავების მიზნით, რომ გაქირავდეს ქვედა სართულები. აი ეს ფართი ქვემოთ, ფართი რკინის კარით არის შემოსასვლელი, საგარაჟე სამანქანი ადგილია და ესაც გადაკეთებულია საცხოვრებლად. რომელიც ესაც გაქირავებულია, ესაც გადაკეთებულია საცხოვრებლად. აი ესეთი ფართია. აქედან გაჩვენებთ ახლა ეზოს აი ამ რაკურსით. ესე იგი ეს არის რკინის კარები სამანქანის შემოსასვლელი და გვერდზე მეორე რკინის კარები არის, რომელიც სახლში შემოსასვლელია და ჩვეულებრივ აქედან შეიძლება მანქანა შემოიყვანოთ და აი ეს ორსართულიანია და სამსართულათავთული მე იმ დაბლა სართულით სამსართულათავთული ამას აი ესეთი შენობა ნაგებობა აი ამ მისამართზე. ეს არის ხარაბაძის ქუჩა მეგობრებო, აი ესეთი ეზოა. ხო, აი ეზოში არის ესეთი სველი წერტილი, რომელიც მოიხმარება დგმურების მიერ, მოიხმარება ეს სველი წერტილები, დგმურები იყენებენ ამას. აი ესეთი ეზოა, გაჩვენებთ შენობას, აი ესეთი. ერთ შენიშვნას გავაკეთებ, ამჟამად ამ მეორე სართულს კიბე დროებით მოხსნილი აქვს, იმიტომ რომ შესაძლოა რომ კიბე გაუკეთდეს თქვენი გემოვნებით. ან შიდა კიბე გაუკეთდება, აი ეს ეზოა, ან შიდა ან გარედან გაუკეთდეს კიბეები მეორე სართულზე. ეხლა ნელ-ნელა ჩვენ აი სახლი გაჩვენეთ, ზემოთ მოშანს ესეთი ღია აივანი და უკანა მხარეს არის ოთახები. ამჟამად შიდა კიბე არ არსებობს არც გარედან. კიბე უნდა გაუკეთდეს, აი ესეთი აივანი აქვს. ამ აივნიდან არის შესანიშნავი ხედები ქალაქზე, პანორამული ხედებია ქალაქზე, მოშას ქალაქი და ეხლა აქედან ესეთი ეზოა და ნელ-ნელა ავდივართ ეხლა სახლში. როგორც გითხრათ, ბელეტაჟია სახლი განლაგებული. ავედით ეხლა სახლში. აქედანაც მეორე სართულიდანაც ხედები არის, მაგრამ მესამედან შესანიშნავი ხედებია მთელ ქალაქზე. აი ეს მოვდივართ, აქ ხვდება რკინის კარები. რკინის კარებია, შემოვდივართ აი ესეთი. აი ესეთი ლამაზად მოწყობილი მისაღები ოთახია. დაათვარიელეთ ჯერ ეს კარგად. რამოდენიმე წამსაკ შევჩერდები მეგობრებო. აი ესეთი მოწყობილი ლამაზად გაკეთებული მისაღები ოთახია. აი ესეთი ოთახია. მეტალოპლასმასის ფანჯრებით. აა თეთრკალბატონო და თქვენს გამოჩდებით. აა მიერკინე. აა ოკეი, გამოჩდით ახლა, აბა ავანდებოთ და გითხარით იქ გაჩერდით მე, არ დამიჯერეთ. შუქს ავანდებ მე. გადმოვედით ახლა სამზარეულოში, საკმაოდ დიდი სამზარეულოა, აი შეხედეთ რამხელა სამზარეულოა. საკმაოდ დიდი სამზარეულოა. ესაც მეტალოპლასმასის ფანჯრებით, გამათბობელი დგას აქ. დიდ კვადრატულობაზეა გათლილი ეს გამათბობელი. აი ესეთი ფანჯარა გადადის ეზოში. ეზოში გადის ეს ფანჯარა. აი ესეთი ლამაზი სამზარეულოა გაკეთებული. აი ესეთი. ხის კარებებია.
მასიური ხისკარებები, გარედან მეტალოპლასმასებია. საერთო ჯამში ეს ფართი მეორე პირველ სართულზე, ეს არის სველი წერტილი, 100 კვადრატული მეტრია. 100 კვადრატული მეტრია. ეს არის სველი წერტილები. კაფელ მეტლახში გაკეთებული. არისტონი დგას ხელისყრისთვის. აი ეს ძველებური ვანა. კაფელ მეტლახში მეტალოპლასმასის ფანჯრით მიავდება ეს სველი წერტილი. აი ესეთი. კარგად სუფთად მოწყობილი სველი წერტილებია. სააბაზანო. ხო, ეს პატარა ესეთი. გამოვდივართ აქეთ. კოლიდორი ვით არის ეს პატარა. აი აქედან კიდევ ესეთი საძინებლებში შესასვლელი კოლიდორი ვით ითვლება. არკით არის ეს პატარა ესეთი. არკით არის გადაყოფილი ეს მისაღები ოთახი. ეს ერთი საძინებელი მეგობრებო, აი შემოვედით ერთ საძინებელში. ნუ მისაღებად არის ეს ერთი საწოლი დგა, მაგრამ საძინებელს გამოდგება. რა ვიცი, ან მისაღებად გამოდგება, როგორც გინდა, ისე გამოიყენებთ. აი ეს ერთი დიდი ოთახია. აი ესეთი ოთახია. სუფთა მდგომარეობაშია. არც ისე ახალი რემონტია, ლამინატია იატაკზე. სუფთა მდგომარეობაშია სახლი, მასიური შიდა მხარეს არის ხის მასიური ფანჯრები და კარები. გამოვედით ამ ოთახიდან და შევდივართ მეორე საძინებელში, მეგობრებო. მეორე საძინებელში, აი ესეთი საძინებელი გვხვდება აი აქ. უკან ფანჯრით, აი ესეთი საძინებელია. უკან ფანჯერა აქვს, გადის უკანა მხარეს. ეს ფანჯერა. აი ესეთი საძინებელია აქ კიდევ მეორე. მე მგონი მოასწარი და დაათვარიელეთ. აი ესეთი საძინებელია. აი ესეთი. და აქედა რო გამოვდივართ, არის პატარა საძინებელი, საბავშვო ოთახივით ითვლება, ესეც ფანჯრიანია. ესეც ფანჯრიანია. აი ესეთი ოთახია. აი ესეთი. ოთახიდან გამოვედით და ისე ვიმყოფებით მისაღებ ოთახში. აი ესე კარგად დაათვარიელეთ. ფკინის კარებით არის შემოსასვლელი. აი ესეთი განლაგება აქვს. შემოვდივართ, ესეთი განლაგება აქვს, ხელმეორედ გიმეორებთ. შემოვდივართ მისაღებ ოთახში. მისაღებ ოთახში. აქეთ ხელმარჯვნივ არის სველი წერტილები კაფელში. სამზარეულო ესეთი ნათელი. იქით საძინებელი. აი ესეთი საძინებელი ოთახი. აქეთ პატარა ბავშვის ოთახი. აი ესეთი განლაგებას მეორედ გამოვდივარ, რომ ნახოთ განლაგება, მეგობრებო. აი ესეთი მისაღები ლამაზი და აქეთ კიდე სხვა დიდი მისაღები, რომელიც შეგიძლიათ გადააკეთოთ და სხვა დანიშნულება მისცეთ ოთახს. აი ესეთი ლამაზი სახლია. ზედა სართულზე კიბე ჯერჯერობით არ არის, როგორც გიხსენეთ. აი ესე გამოვდივართ და ბელეტაჟზე ჩამოვდივართ. ეხლა გადავიღებ მე, გაჩვენებთ გარედან, გაჩვენებთ მეორე სართულს, მაქსიმალურად შევეცდები, რომ მოვახვედრო და კიდევ გიხსენოთ, რომ შიდა კიბე ან გარედან კიბე გასაკეთებელია. ეს არის ეზო და აი ეხლა გაჩვენებთ მეორე სართულს. აი ფანჯრები მოსჩანს აქედან ხის. აივანის ჩანს. აი ოთახებია გაკეთებული, მაგრამ გასაკეთებელია შიგნით ყველაფერი და კიბეც ასაყვანია. აი ესეთი გამოდის სამსართულიანი შენობა ნაგებობა. აი ესეთი სამსართულიანი. ნუ დაბალი პირველი სართული ითვლება, პირველი სართული. დაბალი პირველი სართული. თავის სამანქანე ადგილით, თავის პატარა ეზოთი, ორი მანქანა, სამი მანქანა თავისუფლად გაჩერდება, ბავშვების სათამაშო ადგილიც არის. აი ესეთი სახლი იყიდება მეტრომშენში, ხარაბაძის ქუჩაზე. დანარჩენი ინფორმაციას მიიღებთ დარეკავს ტელეფონზე 593-16-53. სააგენტო ლადო სახლები. ტელეფონი იქნება მითითებული ვიდეოს ქვეშ და აგრეთვე იქნება ფასი იქნება მითითებული ვიდეოს ქვეშ. დამირეკეთ, შემითახვით დრო და ამოვალთ ერთად დავათვალიერებთ და მოწონების შემთხვევაში შეიძინეთ. ამჯერად ვასრულებ მე ახლა ამ ვიდეოს გადაღებას. დაგემშვიდობებით, მეგობრებო. მომავალ ვიდეომდე.